საბაკო ტერმინთა განმარტებითი ლექსიკონი შეიქმნა, ვინაიდან ასეთი ლექსიკონი აქამდე არ არსებობდა, არადა საბაკო ტერმინი ბევრია და ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სფეროს შემთხვევაში, გაუგებარია თუ არ ხარ სპეციალისტი. არსებობს ამ ლექსიკონის როგორც ბეჭდური ვერსია, რომელიც განთავსებულია საქართველოს ბანკის სერვის ცენტრებში და ყველასთვის არის ხელმისაწვდომი და ასევე არსებობს ონლაინ ვერსია, რომელიც ასევე ნებისმიერი მსურველისთვის ხელმისაწვდომია. ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით სარეკლამო ტექსტებში მომხმარებელთან მარტივი ენით გვესაუბრა, თუმცა უკვე დამკვიდრებული უცხო საბანკო ტერმინები მათთვის გარკვეულ ბარიერს ქმნიდა და სწორედ ამ ბარიერის გადალახვა და ასევე ფინანსური განათლების გავრცელების ხელშეწყობა იყო მიზანი ჩვენი ლექსიკონის შექმნისა. თავდაპირველად გადავხედეთ ყველა ტერმინს, განსაზღვრეთ სიტყვათა რაოდენობა, მართებულობა და საბოლოოდ შევჯერდით 1000 ტერმინზე. არა მხოლოდ საბანკო, არამედ იურიდიული, საფინანსო, საბუღალტრო, სადაცხოვო, მარკეტინგული და სხვა მონათესავე სფეროებიდან. ფიქრობ სასიხარულო და საამაყოა, რომ პირველი საბანკო ლექსიკონი ჩვენს ბანკში გამოიცა. პირველი რაც გავაკეთე, ეს იყო ხელშეკრულებებზე წდომის გაწერა, რადგან ხელშეკრულებების კითხვა ყველაზე მეტად მომხმარებელს უჭირს. ჩვენი ამოცანა იყო, რომ ყველა უცხო საბანკო ტერმინი აგვესახა ჩვენს ლექსიკონში. მოხარული ვარ, რომ ჩავერთე ამ პროექტში, რომელიც მიზნად ისახავს, რომ მომხმარებელმა და ბანკმა ისაუბრონ ერთ ენაზე, მომხმარებელს გაუმარტივდეს საბანკო ხელშეკრულების წაკითხვა და პროდუქტის ყიდვის შესახებ გადაწყვეტილების მიღება ყოფილიყო მარტივი და ამავდროულად ეს ყველაფერი ყოფილიყო გაცნობიერებული. გარდა ამისა, შევქმნით Google extension-ი, რომლის გადმოწერაც შეიძლება სულ რაღაც ერთი დაწკაპუნებით და ამის შემდეგ ნებისმიერ ვებგვერდზე შესვლისას, სადაც შეიძლება შეგვხვდეთ საბანკო ტერმინი, უბრალოდ მიიტანთ ისარს ამ ტერმინთან და ნახავთ განმარტებას.